Radio Med FM წარმოგიდგენთ. მათთვის, ვინც ცხოვრების ჯანსაღწ წეს ირჩევს და დილით ადრე იღვიძებს. მათთვის, ვინც ახალ დღეს განახლებული ენერგიით ხვდება. ვინც ცნობის მოყვარეა. ვინც მფრიარულია. ვისაც უყვარს რადიო და უსმენს Med FM-ს. ყოველ დღე, შაბათკვირის გარდა, დილის 8-დან 10 საათამდე. ყველაზე ენერგიული, ყველაზე ჯანსაღი და ყველაზე მატონიზირებელი. დილის გადაცემა ვიტამინი. რადიო Med FM-ის ეთერში. ტალღაზე FM 103. შეს მეგობრებო, ახლა როგორც უკვე დაგვერდით, ჩვენ დავბრუნდით სტუმრებთან ერთად. ჩვენი დღევანდელი სტუმრები არიან კომპანია რეგალის წარმომადგენლები. ჩვენთვის უკვე ძალიან კარგად ნაცნობი და მეფიქრობ თქვენთვისაც მილენა ყიფიანი, რომელიც უკვე იყო ჩვენთან სტუმრად და მან ასე ვთქვათ რეკომენდაცია გაუწია მადონა ვაჩნაძეს, რომ ისიც მოსულიყო ჩვენთან ერთად. რადგან მე ვფიქრობ მილენას მოეწონა ალბათ ჩვენთან და მე დამდასწრებდა, რომ მეორეჯერაც მოსულიყო და ასე ვთქვათ. აბა როგორ შეიძლება
გვესაუბრა კი ნამდვილად როგორ შეიძლება აქ არ მოგეწონოს მაგრამ კიდე არის იცი სანამ განაგრძობ ხარ რატო დაგუგვიანდა შესვლა ისეთ კითხვებს ვსვამდით ეთერს მიღმარ ისი დასმაც შეიძლება ეთერში ცოტა მუხერხული მომენტი ყოფილიყო და რა თქმა უნდა თან არა გავაკეთე ესე იგი ჩვენ ფაქტობრივად ჩვენ მსმენელების კითხვები დავსვით უკვე ასე რომ მე თავიდან მოდი ჩვენ მსმენელს მინდა შევახსენო რომ ჩვენ კომპანია რეგალის წარმომადგენლები კი ბრძანდებით, მაგრამ ჩვენ წინა შეხვედრაზე ვისაუბრეთ ბელის შესახებ, ხო? და გავთვითცნობიერდით, რა თქმა უნდა, მეტნაკლებად, ახლა კი დადგა დრო, როდესაც დოქტორ სანსუნა მივაკითხოთ, ეს თვითონ დოქტორ სანი ელემენტარულად მე მგონი ყოველთვის უკვე მისახვედრია, რომ აქ გვაქვს საუბარი მზეზე. მითუმეტეს ეხლა აქტუალური პერიოდი მოდის სულ რაღაც 15 დღეში ჩვენ უკვე ვახსენეთ, რომ ზაფხულიც მოვა. მაგრამ მე ვფიქრობ უკვე ამინდები გვაძლევს იმის საშუალებას რომ იგივე დავუშვათ ავტორუჯი მივიღოთ თუ არ მივიღოთ თუ საერთოდ ზოგადად მზის ხივებთან რა ურთიერთობა გვექნება ამას ვერანვერ გადაწყვეტას მხოლოდ და მხოლოდ თვითონ ადამიანები თვითონ თვლიან ხო მე მაგალითად არ მიყვარს მზე ვიღაცას მზე ძალიან მიყვარს მე ასე რომ აქედან გამომდინარე მოკლედ თქვენ აი უნდა გვესაუბროთ ახლა დოქტორ სანის მზის სერიაზე მოდი ასე ვიტყვი რას გთავაზობთ რა არის რა უნდა გამოვიყენოთ რა არ უნდა გამოვიყენოთ ჩათვალეთ ჩვენ ყველაფერი ის კითხვა რაც უკვე ეთერს მიღმა დაგისვით აი იგივე აუნდა გავიაროთ იგივე გზაც ათამ ყველაზე ცირკი ის არის ხათამუნა რომ რაშუაში ხათუნა ყველაზე ცირკი ის არის რომ მართლაც მოდის ის პერიოდი როდესაც აუცილებლად გჭირდება მზე აუცილებლად გჭირდება აუზი აუცილებლად ჭირდება სხეულს არაჩვეულებრივი მზი და რუჯი ფერი აი ეს ზღაპარი შოკოლადის ფერი ნუ იქ კაკაოს ფერი არ ვიცი ახლა ინტენსივობა შეგვიძლია რეგულიროთ მაგრამ საერთოდ რამე სანამ გამოצდი სანამ არ გამოצდი არაფერი შედეგი არ იცი ამის შესახებ ხო თუმცა ერთს ვიტყვი რომ ის რასაც დღეს ჩვენი სტუმრები შემოგთავაზებენ ნამდვილად ჯობია ლეღვის ნახარშს შემთხვევაში უსაბრთხოა ახლა დანარჩენი მიუყვეთ ნელ-ნელა ან გადავშალეთ პირველი გვერდი ჯერ ერთი გაგვეცანით კიდევ ერთხელ დიამშვიდობის საძვირფასო რადიო მსმენელებო მე მინდა მოგახსენოთ რომ ჩვენმა კომპანიამ იზრუნა თავის ერთგულ მომხმარებელზე და ახლა შემოგთავაზებ დოქტორ სანის ანუ დაქს კოსმეტიკის ერთ-ერთ სერიას დოქტორ სანს რომელიც ზრუნავს თქვენი ოჯახის წევრებზე და ასევე ამას გარუჯვაზე და დასვენებაზე ანუ ჩვენ სერიებში რაც დოქტორ სანს რაც აქვს ახლა სერიები არის საბავშვო სერია მადონა გისმენთ მადონა ჩაგვეთეს არის საბავშვო სერიაში მე მინდა ხაზი გაუსვა ესეთი რცი არის რომელსაც აქვს ცისფერი ფერი ეს არის SPF-ის დაცვით ეს ბავშვებისთვის კი საბავშვო არის ეს ნამდვილად რომელსაც აქვს რომელი ასაკი გამოდიმაშინ ეს 6 თვიდან 6 თვიდან შეგვიძლია ბოდიში მილენა და 6 თვიდან საერთოდ მე ვფიქრობ საერთოდ არ უნდა წავიდე ეცი რამეც ესე ვიცი რომ 2-3 წამდე ბავშვი 2 წამდე ყველა შემთხვევაში ბავშვი ზღვაზე წაყვანა არ შეიძლება მაგრამ ახლა ცოტა გინახავს განსაკუთრებით აი მე ძალიან კარგად მახსოვს ზღვის ანაპიროზე განსაკუთრებით ისე გამოვყოფთ ხოლმე რუსებს ანუ ყველაზე მთავარი ის იყო როგორ ყავდეს ამას წეხთა ქართული მშობელი ასე გაზრდილი 6 და 9 თვის ბავშვი როგორ ყავს დედა მის არაწუხებს და თავისთვის გდია იქ და ხანძალებს. გოგონა მე მინდა თქვა ეს აუცილებელი ხო არ არის ზღვაზე იმიტომ რომ თქვა ბავშვი გადის სეზონში მოკლემკლავიანი აცვია რაღაც ზის გულზე თამაშობს ეს მარტო ზღვაზე არ გამოიყენება შეგვიძლია თქვა ეზონში ჩასასვლელი ბავშვს მაინც წავალ მოკლედ ზეზე თუ აუცილებელი ბავშვი გასვლა შეგვიძლია თამამად უცო ძალიან თეთრები არიან ხო აი ესენი მარტივია აუცილებელია ეს ან ეს ცისფერი რძე რატომ მინდა ხაზი გაუსვა იმისთვის არის რომ წასმის დროს ჩვენ ვაკონტროლებთ ანუ ცისფერი ფერია რძე და ამაგით ჩვენ ვაკონტროლებთ რა ზონაზე არის წასმული ზოგადად ეს ხო ცისფრად რჩება ან მე რამოდენიმე წამში ჩვენ შეწავახთ კი შეწავახთ და ცისფერი ხდება კი ეხლა რა კითხვა მაქვს თქვენ ახსენეთ რომ აქ დამცავე ფაქტორი არის 20 და ვთქვით რომ ეს არის 6 თვის ასაკიდან გამოსაყენებელი რძე. მაგრამ აქ გვაქვს ჩვენ კიდე ბავშვის კრემის ის სერიისთვის დამცავი ფაქტორები გაცილებით უფრო მეტი, ანუ 30 და 50. და არის ბანზამი. ალბათ ეს ხო, რატომ 20 ფაქტორიანი 6 თვის ბავშვზე და ვთქვათ უფრო მოზრდილებზე 50, ხო, დაცვა ხო უფრო მეტი ჭირდება ფაქტორის სიდიდის თვალსაზრისით 6 თვიან ბავშვს. თუ უკვე დანარჩენი სერია, სადაც ფაქტორი 30 და 50, ეს უკვე უშუალოდ რუჯისთვის არის. და სანაპიროსთვის
სანაპიროს თვის არის ის უფრო სანაპიროზე გამოიყენება და ზოგადად ის დიდი დაცვა ანუ აი ბალზამის სახით ის ხომ რძე იყო ანუ ეს არის ბალზამის სახით და მაგაში გვაქვს განსხვავება ანუ ბალზამები უფრო სხვა პროცენტულის დაცვით მიდის ვიდრე ალბათ ბალზამები თან მეფიქრობ ცოტა უფრო უფროსი ასაკის ბავშვებისთვის ხო ანუ გვაქვს ფემილის ანუ საოჯახო ხა თქვენ რასაც უყურებთ ეს არის საოჯახოები ანუ რომელიც ანუ უნივერსალია და შეგვიძლია უბრალოდ გამოვიყენოთ ბავშვსეც გასაგებია და ეს ბოლო ნახე აი ეს რა არის ვებ წუბში რაც არის ხა ეს ჩვენ სამი საცხი ვნახეთ ხო და ბოლოს გვაქვს წუბში რომელიც ეს არის დამცავი საცხი ბავშვებისთვის მისგან დამცავი აი ეს ბოლოს ვიწახე აი ხა მე თქვენ შეგახედეთ აი ეს რა არის ეკრემია ესაც იგივე აკრემია რომელიც 30 რომელიც იცავს ბავშვის კანს დაწვისგან მზისგან ან მეცით რა მინდა თქვა რომ აი ბალზამი და თქვა კრემი ხო ორივეს აქვს ფაქტორი 30 რა განსხვავებაა მათ შორის როდის ვიხმაროთ ბალზამი და როდის საცხი ნუ კრემი რა აქ მარტო სტრუქტურაში არ არის და რუჯის რუჯივისაც არ უნდა და რუჯივისაც უნდა თუ როგორ არა დამცავი მაგალითი და იგივეა და იმიტომ კრემსა და ბალზამ შორის აი რა განსხვავებაა რა ჩვენება ალბათ უფრო ნაა ის ბალზამი უფრო მსუბუქია ვიდრე კრემი გასაგებია და ანუ მე მაინც ვფიქრობ რომ ასაკიდან გამომდინარე ხა ბავშვიც არის და ბავშვი ვიღაცა ხა ჩვენ ბავშვს ეძახით იგივე 10 წლის ბავშვიც არის რა თქმა უნდა და არის 2 წლის ხო და იგივე 6 თვის ალბათ ის უნდა პატარა ის ჯობია ის ცისფერი კრემი ალბათ და შემდეგ ბალზამი ალბათ უფრო ზოგადად მოზრდილი ცისფერი ის არის რძე და უფრო მსუბუქია და უფრო გასაგებია ნაზი ალბათ აეროან კარგი გადავიდეთ შემდეგზე მადონა რა ხდება შემდეგ? გავიზარდეთ ახლა, მოведით ბავშვებს, ასე ვთქვათ, დავიცავით ბავშვები მზისგან, ახლა დიდების ამბები გვაინტერესებს. Ну так. ამ მზის სერიაში ანუ რა არის კიდევ? დოქტორ სანს ასევე გააჩნია კრემები, ანუ ბალზამები. ძალიან გძნობია რე კანისთვის. ვისაც ვინც ალერგიულია, სპეციალურად ხო, ვინც ალერგიულია, ვისაც ალერგია აქვს და დაუშვათ სხვას ჩოლებრის ვერ ხმარობს, შეუძლია გამოიყენოს უშუალოდ გძნობია რე კანისთვის. და არის ესენი 20-იანი, 30-იანი და 50-იანი დაცვით. ანუ ყველაზე მაღალი არის სპორტი 50-იანი დაცვით. ამონაც გამოიყენეთ ესე იგი ისე გამოდიოდეთ თუ 50-იანს წავისვამთ აღარ გავირუჯებით ხო თუ გავირუჯებით იმდენად არა ნუ ოდნა არ დავიწვევით ანუ შეიძლება 50-იანი ფაქტორი 50-იანი მინდა და ზღვა და ზღვა და დაუკოცნოდ ერთ არა შენს ადამიანს რუჯი და რაკნას ხო რაკნას ხო ცურვა უყვარს და რა გავაკეთოთ თუმცა მართალი გითხრათ იმ ცურვაში და იმ წყალში როდესაც მე დაიღებ ზაკას ანუ რომ ნამდვილად ასე რომ პრაქტიკულად თუ მაგრამ მე მინდა შემოგთავაზო შენ ახან ცურვა გიყვარს და ზოგადად რუჯი სახე სახე ჩანს პირველ რიგში და მოსწივები და მეტად შეიძლება დაიწყო და გამოცდილი მაქვს ეს საკუთარი და შემოგთავაზო SPF 50-ით დოქტორ სანის სახის დამცავი კრემი. კრემი, აჰა, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ეს 50-იანი ჩვეულებრივად აი თუნდაც ახლა გახვიდა მზეზე, შეიძლება მაშინაც გამოიყენო თუ არ დაიწყო და აი სახის დამცავი ულტრაინსფერის ხეობისგან დაწვისგან ახლა თუ დღის განმავლობაში რაღაცა ქუჩაში გიწევს იარული წვრილი ზაფხულის განმავლობაში, ხო? აი ამ საცხზე ზემოდან კოსმეტიკის გამოყენება რამდენად ამის გამოყენებას აქვს ის მიზანი რომ სიტყვაზე დავიცვა თავი ულტრაისფერი გამოსხევებისგან მაგრამ ზემოდან კოსმეტიკის გამოყენება რამდენად მიზანს შეძლებს ეს როდესაც არ ვარ ზღვაზე თორემ ხო უბრალოდ არ ხო ხო ზღვაზე მაგრამ კი შესაძლებელია ჩვეულებრივად იმიტომ რომ ქონდა ჩვენ ისეთი მომენტები რომ ქსელი გვაქვს ისეთი რომ შეგვიძლია ქუჩაში დავდივართ ხოლმე მოძრავ ხო და გამოგვიყენებია ჩვენც ეს ჩოლობრად ტონალური ზემოდან კი გადაგვიწვა. ანუ მაკიაჟი ჩოლობრად გაგიწვა. ანუ თუ მაკიაჟის შიგნით აღწევს ულტრაისფერი სხივები დაცული ხარ პრაქტიკულად თუ ფაზისად ეს საცხიგა გამოყენებული. გავიგეთ. გადავიდეთ შემდეგ. შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე კარგი. მე ასე მგონი ახლა მე ჩემს სუბიექტურ აზრს მოგაწოდებ. როდესაც მიდიხარ მე რომელიც ვარ 20-ი მოყვარული რუჯის, თუმცა სოლარიუმებს ნამდვილად ვარიდებ თავს. მიდიხარ ზღვაზე, ხარ თეთრი ფითქინა თავიდან. მე ვფიქრობ რომ ალბათ მაღალი დამცავი თუნდა დაიწყო და შემდგომ გადახვიდე ზეთებზე, იმიტომ რომ ჩვენ მივაკითხეთ ზეთებს პრაქტიკულად ახლა. თუ თავიდანვე ზეთით შეიძლება და დავიხურგებით ეგრევე თუ არ დავიხურგებით. არა, ზეთით დავიწყოთ 15%-იანით. თუ ზეთით გინდა დაწყება, მაგრამ და ისე
თქვენ როგორ გირჩევთ? მოდი ასე ვიტყვი, ჯერ ზეთი ვიხმაროთ თუ პირველია ლაპარაკი სანამ ჯერ ბალზამია. მაინც ჯობია. მეტი დაცო თუ ბალზამსა. რო ანუ მაინც ზეთიანი რო შეეჩვიოს ეს მზის ულტრაისფერ სხივებს და რაღაც ალერგია არ გამოიწვიოს ან ანუ ზეთი უბრალოდ ის საშუალებას რომ მეტი რუჯი ქვა თან თავიდან არც არის სასურველი რო დიდი ხნით თუ იყო თუ ხო ეს ნუ თავის თავად რა თქმა უნდა ესე იგი ჩვენ მივადგენთ ახლა ზეთებს და ასახელეთ ფაქტორების მიხედვითაც დამცავი პროცენტებს გულისხმობ და საერთოდ აი ამ გვერდზე რაც არის დახატული ყველაფერი გაახმოვანეთ ანუ არის ზეთები რუჯისთვის 15-იანი დაცვით, 6-იანი დაცვით და 10-იანი დაცვით. აქედან 6-იანს და 10-იანს შიგნით აქვს ოქროსფერი მიკრონაწილაკები, რომელიც ეს რას ნიშნავს, ხო? ანუ სხეულზე უბრალოდ ბზინავს და რომელსაც გამოიყურება. უი, გადაცა მიჭვიანია და ვერ გავიყურე. მე შენ არ გინდა თორე გეუბნები. შემდეგ მაგრამ დაასაბობს 6-იანი ბეტა-კაროტინებით. ბეტა-კაროტინით, ბეტა-კაროტინი ზოგადად ცნობილია, რომ უფრო კარგად იღებ რუჯს, ანუ ბეტა-კაროტინი შეიცავს ისეთ ნივთიერებას, რომელიც სტაფილოს ეს თვითონ ბეტა-კაროტინი შეიცავს, სტაფილოში არის მისი რაოდენობა. სტაფილოსფერი ხვდებით თუ ყავის? არა, არა, სტაფილო საერთოდ ცნობილი ფაქტია, რომ გარუჯამდე ნახევარისარეთადრე თუ მიიღებს სტაფილოს წვენი და მას წვენი. მე ვიცოდი და სხვათა შორის ერთად არის ძალიან კარგი სტაფილოს წვენი და ფორთოხლის წვენი, ანუ აი ეს ნარევი. ეს თუ დალია გიგები. ხალი არ ვიცოდი. კი, ნამდვილად. ნახევარისარეთადრე შეიძლება მოიმზადოს. ისე მე ჩვენ სხვათა შორის ძალიან კარგია, როდესაც მე პირადად ნუ ისეთ ადგილას ვცხოვრობ და შარშან წინ რომ ამოვდიოდი ანუ წყლიდან, ნუ ეხა მოგეხსენება ყველგან არის ხო ზღვიდან რომ ამოდიხარ არის და ასე შემდეგ და აი იქ იყო სპეციალური სტაფილოს და ფორთოხლის ნარევი, სხვათა შორის არ გამიმხილა რეცეპტი, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი აა შენ კიდე თქვა რომ სტაფილოს და ფორთოხლის გარდა კიდე რაღაცა ალბათ მოვფიქრე მარტო არა ალკოჰოლი არისო ნამდვილად უბრალოდ აი როდესაც ამოვდიოდი ძალიან ეფექტური იყო ხა კანისთვის არ ვიცი როგორ მაგრამ ჯერთი იმიტომ რომ ცივი არის და შესაბამისად გაგრილებს და თან ვიცი რომ ძალიან კარგია როდესაც რუჯის დროს რაღაცა ყვითელს ღებულობ და ყვითელი იყო ხა ფორთოხალის და მონაცემს სტაფილოს და ფორთოხლის ნარევი მე მაინტერესებს მილენა აი ეს ყვითელი ასე ვთქვათ ეს ჩვენი აი ეს ესე ზეთოვანია აი ეს ყვითელი აქ რომ ჩანს არა ზეთოვანია ეგრე გელი აა ეს არის გელი ანუ ეს არის გამძლიერებელი რუჯის გამძლიერებელია აა რომელსაც და ეს ასევე გამოიყენება სოლარიუმშიც შეგიძლიათ თავისუფლად წაისვლოთ კაკაოს ანუ მივიღეთ რაღაცა გარკვეული დოზის რუჯი და გვინდა რომ უფრო კიდე უფრო შევინარჩუნოთ და კიდე უფრო გავაძლიეროთ ხო ეს სიმუქე არა, ამ დროს გვინდა ეს. არა, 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 თავმოებრივა შეგიძლი, აი ხა თავიდანვე შეგვიძლია. ნუ კანს გააჩნია ხა ჩვენ ხომ ვერ ვეტყვით თეთრი გოგონას ნამდვილად ვერ შევთავაზებთ მაგას. რას, რას აბა მე თეთრი გოგონა დამოჭი. რუჯის დამაჩქარება. რუჯის დამაჩქარება. აი, როდესაც 10 დღე მაქვს, 2 კვირა მაქვს მარტო და რაღაცა ნაწილთან ამინდით ბათუმში ვარ და მიიღებს და 2 დღე დამრჩა ბოლოს. კი რაღაცა რუჯი მაქვს, აი მაშინ ხო შეიძლება. აი შეგიძლია რამოდენიმე დღე შეოდნა შეფერილი რო იქნება. ნები ეს რუჯის დამაჩქარებელი წაისვა და უფრო მეტად შოკოლადისფერი გახდა. ოღონდ ანუ ესე იგი გეგონება რომ ჩამოყალ ერთი თვეა იქ იყო. კი და ამბულად. სხვათა შორის შარშან ანუ ახალი შემოსული იყო. შარშან შემოვიდა საქართველოს ბაზარზე და საკმაოდ კარგი შედეგი მიიღო და საკმაოდ დიდი ჩვენ გამოცადეთ ხო ჩვენ თავზე და ზღვაზეც და ეს წავისვით მაგრამ ამ დამაჩქარებას მე როგორც მივხვდი არა აქვს დამცავი ფაქტორი ხო არა არა დამაჩქარებას არა აქვს არანაირი დამცავი და ბოლოს აი ამ მოდი მე პატნემებაში ჯერ პატარა ზეთი და მე გადავიდი ზეთი რა არის ეს არის ქოქოსის რომელსაც ასევე ფაქტორი არა აქვს რაღაცა დამცავი ქოქოსის და კაკლის ექსტრაქტზე დამზადებული რა ანუ ეს შეგვიძლია გამოვიყენოთ რუჯის შემდეგ მჰმ. ჩაუბრალოთ, როცა აბაზანაში წყალს გადავლებ, გამოვიდეთ და შევიძინოთ წყალზე. კი, ხსნის ანუ კანზე დაჭიმულობას ძირითადად როცა მზეზე ხარ, კანი მაინც იჭიმება წყლის გადავლების შემდეგ. მე მითხრა, მივჭარ სახში და ვალაგე ჩემოდას. მე რა მაინტერესებს? აი, დაუშვეთ ეს ზეთები, კრემი, ბალზამი, ყველაფერი წავიში.
ეს ყველაფერი. წყალში შემიძლია შევიდე. თუ მოგიდგენია წყალში შემიძლია შევიდე. რა უნდა და ის დაგრჩება ამის ხალგანძლია ეს მეორე აზრი. მაშინ უკეთეს ვიტყვი, ესე იგი უფრო რო გავერკვეთ რა პირიქით. მივედით სანაპიროზე თუ აუზზე. ჩვენ შეგვიძლია არა აუზზე ალბათ ნაკლებად რო ის წყალი არ დავა ხო ზღვაზე. მივედით ჯერ გამოვიყენებ წავისმევთ ამას ხეულზე ყველაფერს და შეგვიძლია ჩავიდეთ წყალში, იმიტომ რომ წყალში ჩვენ ისედაც ვირუჭებით ხო მართალია? და პრაქტიკულად უკვე დაცული ხარ. ამოდი ხარ და ხელმეორე გადასმა გჭირდება. არა. მაგრამ რაღაცის გადასმა გჭირდება, მე მგონი აი აქ ნახე რაღაცა. შემდგომ თუ რამე შემდგომა ხდება ამილა და შემდგომ თუ დავიწყეთ. არა, არ დავიწყეთ, მაგრამ არა, არ დავიწყეთ. არ დავიწყეთ. როგორ დავიწყეთ? მე რაღაც წავიწყე, კიდე დავიწყე. არა, რატო დავიწყეთ? ხო. ამარებით, ანუ კარგი, გავერუჯეთ, გავერუჯეთ, გადასარევათ. მივედით სახლში. სტაფილოს პორტოხლის წვენი. აი, გადავერეთ არა ჩვეულებრივად გწნობთ თავს. და შემდეგ? აი, ხა, ნუ დაგვიჭიმა სხეული. ანუ უბრალოდ წვას გვიგზნობთ სხეულზე, არასასიამოვნო შეგრძნებას. არასასიამოვნო შეგრძნებას და მაშინ ვიყენებთ რუჯის შემდგომ ბალზამებს და კრემებს. ეხლა არ თუ არ შემიძლია ერთი წამით არ დამავიწეს, იმიტომ რომ ჩვენ მსმენელები ძალიან ბევრს ნიშნავს ჩვენთვის. შესაბამისად, როცა ადამიანი პირდაპირ ეთერში გეჭრება და კითხები ებადება, არ შეიძლება რომ მას არ ვუპასუხოთ. რა რაოდენობით უნდა დავლიოს სტაფილოს და კითხებიან. ამიტომ ერთი ჭიქა, ორი ჭიქა, 200 გრამი თუ მაგას მეკეთე, მაგას მეკეთე, გადავიდი ხო, უარ გავყვება, სანამ გავა. არა, მაგას მეკეთე, იმიტომ რომ მე თვითონ ხარ სტაფილოს წამის მომხარებელი. აა, ოღონდ მარტო სტა, მე ისე ფორთოხალთან ვარ. ნახევარი საათით ადრე სანამ გახო ზაფხულის რუჯის მისაღებად. თუმცა მე მანამდე შემდგომ მივირთმევდი ხო? შემდგომის ინტერესი დავამაყობებით. შემდეგ გავაგრძელოთ დამამშვიდებელ კრემებზე საუბრობდით, ანუ. ხო, აქ არის ანუ დისკომფორტი რო შეგვექმნა, მადონა. ხო, უკვე სახლში რო ვართ. უკვე სახლში ვართ და ანუ ამას აქვს. არა, მე მას ვერ მივხვდი დისკომფორტი რისგან შეგექმნა. აი, ნუ მაინდა-მაინც გასაგებია რომ ეს ყველაფერი წავისვით, მაგრამ ნუ თავიდან ეხა პირველ რიგში. მოგთენ ხო, რაღაცნაირად იქ დაიღალე, მზემას და ნუ რაღაცა პატარა, რა თქმა უნდა, რაღაცა. აი, მაინც რაცები და იყოს ხო, ეკან. ტანსაცმელსაც არის ეს მისხივები, უცებო კანზე ერთიანად რომ მე ჩვენ როგორც ვიცით ხო, გავმაძღრათ. ხო. ზე ხო ანუ ეს არის დამამშვიდებელი, გვაქვს კიდე ესეთი ძალიან საყვარელი პროდუქტია ჩემთვის, მე მიყვარს აბა მინი და კროსფერი ნატურალი შოკოლადისფერი, შოკოლადისფერი ოქროსფერი მიკროკრისტალები არის ეს ბალზამი. ოქროსფერი მიკრონაწილაკებია შეიქმნა, ძალიან ლამაზი რაღაცა კანზე რო ისმევ, მე თუმეტეს გარორჯულ კანზე თან როცა სადმე მიდიხარ იქით არის ეს გასაგები. აი ეს არის ესე იგი. აი ეს თეთრი, ეს რძე არის ხო, მე როგორც მივხვდი? აი ეს თეთრი არის სოს ნიშნით. ხო, ნიშნით. ეს უკვე როცა უშუალოდ დავიწვით. აჰა. მაინც დავიწვით, მაინც დავიწვით, არა, იცი რა დავიწვით, იმიტომ რომ არ ამიწვით ისინი. ის არის ან ხელთან და მოხდა და გიჯერეთ და არა დავიწვით. და გვაქვს ძალიან ცუდი შეგრძნება, ვერ ვიწყებთ ვერაფერს. შეგვიძლია ეს სოს რძე გამოვიყენოთ. შემდეგ რომელიც აგრილებს კანს და მადონა შეგვიძლია ჩვენ წავისვათ სახეზეც, ტანზეც, ყველგან. შესაძლებელია რომ სახეზეც გამოვიყენოთ და ტანზეც. კარგი. შემდეგი რა მოდის? შემდეგ მოდის აი ეს ავტო რუჯი. მე რომელს გიჩვენეთ მეგობრებო, აი ესეთი პატარა კატალოგები, მე ვფიქრობ ცოტა უფრო პატარა ზომის რო დაგებიჭდა და ქუჩაში დაგერიგებინა, მაგრამ იმიტომ რომ აქ იმდენი ინფორმაციაა შიგნით, ვიზუალურთან ერთად, მართლა არა, სერიოზულად გეუბნება ფოტოების გარაშე. ეს ყველაფერი თუმეტეს ახლა დღის განმავლობაში, დღის კი არა, აი ეთერის ბოლომდე ძალიან ცოტა დრო ხვდება, ეს აუცილებლად ავტო რუჯი შევეხო და ორიოდე სიტყვით გითხარით რა ხდება ბათუმში დღეს. ასე რომ გადავედით ახლა ავტო რუჯზე სასწრაფოდ, როგორიცურება, ხო? ავტორუჯის ამბები. მოკლედ ზღვაზეც ვერ მივდივართ, დავჭერ. ვერაფერს ვერ ვაკეთებთ, მაგრამ სოლარიუმი მე არ მიყვარს და შინდა მაგალითად და აი მაგისთვის არის ავტორუჯი და ზუსტად. კონდეს ის ასოციაცია და დაუშვა შეგვიძლია. ან პლუს დერმატოლოგიურად გამოკვეულია და
არ არის მავნებელი კანის. საერთლევა ალერგია. შეთქეს აი ხლა მამაკაცმა ჩაგვიარა, ჩაგვიარა და ეს ზეთები, კრემები და ასე შემდეგ მამაკაცებისთვისაც შესაძლებელია. თამთა მამაკაცმა არამატო ჩაგვიარა სტუდიაში, არამედ აი დამირეკა კიდეც კითხვაც დასვა. ხო ხედავ როგორი აქტიურები არიან, ასე რომ აუცილებლად დაინტერესებთ მას სტაფილოს წვენთან და ესეი შეიძლება თქვენ დაინტერესებს. რაღაც მამაკაცები უფრო მეტატიებენ ახლა. კიბოთ ვიდრე ქალები მგონი. კი ბატონო, ეს სერიოზული ყველაფერი მათთვის. შესაძლებელია, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით დედა კაროტინიანი სტაფილოს შეიძლება. კარგად რომ მიიღო. კაკაოზეთი. ანუ ავტორის ხო, ანუ ავტორის რაც შეეხება, არის 4 პროდუქტი. აჰა. 5, უფრო სწორად. ღია ფერის კანისთვის ავტორუჯი, მუქი ფერის კანისთვის ავტორუჯი, კრემი. ესეც საცხი ხო? კი ბატონო, ესენი ყველა ეს ორივე გამოიყენება სახეზე და ტანზე თავისუფლად. თუმცა ვთქვათ, რომ ცოტა რთული თქვენ ამბობთ, ხო? კი, საერთოდ ცოტა ისე. ანუ კრემს აქვს ეგ თვისება, რომ შეიძლება ანუ რაღაც საათს კი, კაილები საათს. ეს ზოგადად ვინც პირველად ხმარებისთვის შეაპირებს შეძენას, მე შევთავაზებდი ანზეთს, ანკაპს. კი. იმიტომ რომ ამას უფრო მარტივად მოიხმარეთ. თან მე როგორც ვიცი, კაფი სახეზე შეიძლება ტანზეც შეიძლება. კი ბატონო. აჰა. ესე იგი, სპრეი შეიძლება მხოლოდ ტანზე. ტანზე. სახეზე არ გვინდა. იმიტომ რომ სპრეი ზეთოვანია. და ერთჯერადი ხელსახოცები, ხო? ერთჯერადი ხელსახოცი გამოიყენება სახეზეც და ტანზეც. უცბად აი დაუშვოთ ზამთარში. გაცვია და კიდე რომ მარტო სახეზე კონდეს ეს უცებ დაირეკე სადღაც უმრად მიდიხარ და არ ხარ შეღებილი და გაგაცხარ და როლოს გიშვით ბათუმში და ამდობით ხარით ახლა დღეს რატომ მიდიხარ ხსნით რამეს არა არაფერს არ ხსნით უბრალოდ დაქს კოსმეტიკზე როგორც ახლა აქ ვისაუბრეთ ისე უნდა ვისაუბროთ და გავაცნოთ უფრო მეტად ჩვენი მომხმარებელი კი ცნობს მაგრამ დასაგებია კი მივაწოდოთ უფრო მეც რა გამოვიდგინე ახლა სანაპიროზე რომ იქნება არ გავაცნოთ შევხვდები ეს პატარ-პატარა პარკები სანაპიროზე არსებობს მანდილოსნებისთვის და როგორც მივხვდი მამაკაცებისთვისაც საჩუქრად. მოკლედ გოგონებო, წარმატება მინდა გესურვოთ. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ მობრძანდით, გაგვათვითცნობიერეთ, მოდი ასე ვთქვათ, ჩვენც და ჩვენი მსმენელებიც. და რა ვიცი, მივაკითხავთ ალბათ იმედია დოქტორ სანის პროდუქციას, გადავხედავთ ამის მეტეს. გადაგიბირეთ. ხო, არ ვიცი, ჯერჯერობით უნდა ვიცადოთ. და ეკადამ ხო, ეკადამ იქ და იმიტომ რომ ეს საკმაოდ ისეთი სერიოზული ფირმის ესე ვთქვათ გამომყენებელი და მომხმარებელი ვარ ძალიან უნდა მომეწონოთ რომ მე მას ვუღალატო და თქვენკენ წამოვიდეთ რომ უნდა ვცადოთ ჯერ გასინჯეთ მე და განსაჯეთ ასე რომ ჩვენ ამას აუცილებლად შევასრულოთ ძალიან მიხარია რომ მიაშვია თვალეთ და მე უბრალოდ მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენს მსმენელებს კომპანია რეგალის წარმომადგენლები მილენა ყიფიანი და მადონა ვაჩნაძე იყვნენ ჩვენთან სტუმრად ბედნიერ მგზავრობას გისურვებთ და ჩვენ ბედნიერ დასვენებას. დიდი მადლობა. იმედი მაქვს, რომ იქნებით შევიარაღებული, შეიარაღებულები. ასეც გისურვებთ ასე. ასე თქვენი კოსმეტიკა და შესაბამისად აბსოლუტურად უვნებლად ჩაივლის ზაფხული ჩვენთვის. ნახვამდის. მომავალ შეხვედრამდე. რადიო MedFM წარმოგიდგენთ. მათთვის, ვინც ცხოვრების განსაღწეს ირჩევს და დილით ადრე იღვიძებს. მათთვის, ვინც ახალდღეს განახლებული ენერგიით ხვდება. ვინც ცნობის მოყვარეა. ვინც მხიარულია. ვისაც უყვარს რადიო და უსმენს MedFM-ს. ყოველ დღე, შაბათკვირის გარდა, დილის 8-დან 10 საათამდე. ყველაზე ენერგიული, ყველაზე ჯანსაღი და ყველაზე მატონიზირებელი. დილის გადაცემა ვიტამინი. რადიო MedFM-ის ეთერში. ტალღაზე FM 103.